გამარჯობა, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტი. 31 ოქტომბერი არჩევნების დღე და 1 ნოემბერი მეორე დღე არჩევნებიდან, დღე, როდესაც ჩვენ პრინციპში გვეცოდინება არჩევნების წინასწარი შედეგები. გვეცოდინება შეიცვალა ხელისუფლება თუ არა. ერთის მხრივ არჩევნების თემა წინასაარჩევნო პერიოდში ოპოზიციისა და მმართველი პარტიის დაპირისპირება, სახელმწიფო და ოპოზიციის კანდიდატების შეჯიბრი დედაქალაქსა თუ რეგიონებში და მეორე მხრივ გახმაურებული საქმეები. ბაჩალიაშვილის მკვლელობა თუ თვითმკვლელობა, შაქარაშვილის მკვლელობა, ქართული მედია ამ ორ თემას განიხილავს აქტიურად, კვალიფიციურად, ყოველდღიურად, სოციალურ მედიაშიც ამ თემების გამოძახილია ბუნებრივია. მაგრამ არსებობს, მოდი ასე ვიტყვი, მარადმნიშვნელოვანი თემები, რომლებსაც აქვთ კონკრეტული საინფორმაციო მიზეზი და ამ თემებსა თუ კითხვებს ყავთ კონკრეტული ადრესატები. მაგალითად, დღევანდელი მოცემულობით პრემიერ-მინისტრი გახარია, მინისტრები მინისტრი ღარიბაშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე თალაკვაძე, სხვები, კითხვები და თემები აქტუალურია სულ. თვიდან თვემდე, წლიდან წლამდე და ჩემი აზრით ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ ეს თემები არ დაგვავიწყდეს, მუდმივად ვაცოცხლოთ, საზოგადოებას გავაცნოთ ეს თემები, დამოუკიდებლად იმისა, არის თუ არა ეს თემები კონკრეტული დღევანდელი დღის წესრიგში. თქვათ, როცა ვსაუბრობთ მკვლელობაზე, ჩვენ რასაკვირველია დეტალებამდე უნდა ჩავიდეთ, ჩვენი გამოძიება უნდა ვაწარმოოთ, მით უფრო მაშინ და იმის გათვალისწინებით, რომ სამართალდამცავი სტრუქტურები აბსოლუტურ უუნარობას ამჟღავნებენ, ავლენენ, მაგრამ პარალელურად უნდა დავსვათ ალბათ მთავარი კითხვა. მოიმატა თუ არა კრიმინალმა ბოლო პერიოდში და თუ მოიმატა, რატომ? ამ კითხვას ბუნებრივად მოსდევს შემდეგი: რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ კრიმინალი შემცირდეს? მაგალითად, მეორე თემა, საშინელი ტრაგედია მოხდა შატილში. არ ვიტყვი, რომ ყოველწლიურად ხდება მსგავსი შემთხვევები და არც ის მინდა, რომ ხელი დავაფარო ვინმეს. დამნაშავე თუ ის რასაკვირველი არსებობს, თუ მაინც და მაინც არსებობს, ცხადია უნდა გამოვკვეთოთ, გამოვავლინოთ. მაგრამ გენერალური, მთავარი, კონცეპტუალური კითხვა აქვს: ჭირდება თუ არა ნორმალური გზა მთიან რეგიონებში? მაგალითად, გზა ხევსურეთამდე თუ თუშეთამდე, გზა იმისათვის, რომ მსგავსი ტრაგედიები არ განმეორდეს. ან შემცირდეს, ასე ვიტყვით უბრალოდ. ტრაგედიების შემცირდეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამ კითხვის ადრესატი არის მაგალითად ინფრასტრუქტურის მინისტრი ქალბატონი მაია ცკიტიშვილი. და ის რომ იყოს დღევანდელი ჩემი სტუმარი, ბუნებრივია ამ თემაზეც ვისაუბრებდი. ანუ გჭირდება თუ არა ჩვენ გზა მაღალმთიან რეგიონებში. კითხვაზე ინფრასტრუქტურის სამინისტროს აქვს ცხადია საპასუხო და ამგვარადაც შეიძლება კითხვის დასმა. გზის გაკეთება იგეგმება? როდის? არ იგეგმება? რატომ? ამგვარი თემებიც არის საინტერესო და პოლიტიკოსებს გადაწყვეტილებათა მიმღებთ, რასაკვირველია, რა თქმა უნდა, ამგვარ კითხვებზეც აქვთ საპასუხო. დღევანდელი ჩემი გადაცემა სამწუხაროდ ზემოხსენებულ ორ თემას არ შეეხება და ჩვენ უფრო ფილოსოფიურ, უმნიშვნელოვანეს კითხვას დავსვამთ. კითხვას, რომელსაც საინფორმაციო მიზეზი თან თითქოს აქვს და თან თითქოს არ აქვს. ბელარუსში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე მოგვივიდა ეს კითხვა თავში, ნამდვილად აქვს ამ ხრივ თუ ვიბჯელებთ საინფორმაციო მიზეზი და კითხვა ასეთია: სრულდება თუ არა საბჭოთა კავშირის დასრულებიდან, ფორმალური დასრულებიდან, დანგრევიდან 30 წლის შემდეგ. ვაღიარებ, გულწრფელად გეტყვით, რომ კითხვა ცოტა გაუგებარია, თუ საბჭოთა კავშირი დასრულდა არასრული 30 წლის წინ, ბუნებრივია დასასრულებელიც მეორე მხრივ არაფერია. ამიტომ მოდი შევცვლი ან გავამარტივებ ან გადავაკეთებ შეკითხვას და ვიკითხავ ასე: სუსტდება თუ არა რუსეთის გავლენები ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებში? და რა თქმა უნდა, რა უნდა ვქნათ, ეს არის მნიშვნელოვანი კითხვა, ჩვენ ამასობაში, რომ რუსეთის გავლენები ჩვენს ქვეყანაში არა მხოლოდ შესუსტდეს, არამედ აღმოიფხვრას. კვლავ ვიმეორებ, როდესაც ვსაუბრობთ რუსეთის გავლენების შესუსტებაზე, უპირველესად გულისხმობ ბელარუსში მიმდინარე პროცესებს. ბელარუსი 10 წლეულების განმავლობაში ეს ქვეყანა გვეგონა გიბოდიშებდა ჩმორი სახელმწიფო, 10 წლეულების თავზე აღმოჩნდა, რომ ის არც ისეთი ამგვარია, ჩმორია უკაცრავად, კვლავ ვიმეორებ ამ სიტყვისთვის და თურმე მუდმივად ჩუმად მყოფ მოქალაქეებს, ანუ ბელარუსებს და არარუსებს
ეს ხაზგასმით უნდა ვთქვათ, შეძლებიათ არა მარტო ხმადაბალი საუბრები ვთქვათ სამზარეულოებში, არამედ ხმამაღალი და ხანგრძლივი გამოსვლები მინსკის და არა მხოლოდ მინსკის ქუჩებში. ათწლეულების შემდეგ გამოჩნდა, რომ მათ შეძლებიათ ყვირილი ხმის ჩახლეჩამდე უხაძი, ასე უყვირიან ბელარუსები ლიდერს, რომელსაც თავი მარადიული ეგონა. ლიდერს, რომელიც 94 წლიდან მართავს ბელარუსს, აი ლუკაშენკო ვაკადრში, ეს ლიდერი და ლიდერს, რომელიც სრული 26 წელიწადია ამ ქვეყანაში ტოვებს ჩემს მიერ უკვე ხსენებულ საბჭოთა კავშირს, ანუ ერთ-ერთ უკანასკნელ ბასტიონს საბჭოთა მოწყობისა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში დამოუკიდებელ ფორმალურად მაინც ბელარუსში. ქვეყანას, რომელიც 30 წლის წინ დაინგრა, ანუ საბჭოთა კავშირი დაინგრა, ამას ტოვებს ხსენებული ლუკაშენკო ბელარუსში. რა უნდათ ბელარუსებს? ჩემს ზურგს უკან არის ბელარუსის და მათი მეზობლების ლუკა. დავაკვირდეთ. ბელარუსი, მისი მეზობლები არიან ლატვია, ლიეტვა, სუბიჭირს ხოლმე სიმართლე გითხრათ, ბოლო ხანებია ამ ახალი სახელწოდების წარმოთქმა და პოლონეთი. ეს სამი სახელმწიფო, რუსეთი და უკრაინა, რასაკვირველია, ესაზღვრება ბელარუსს. მე უბრალოდ გეტყვით, რომ მაგალითად ლიეტვის თლიანი შიდა პროდუქტი ერთ პერსონაზე არის $19,000. შევადაროთ ბელარუსს, დაახლოებით $6,400 ბელარუსის ერთ პერსონაზე მთლიანი შიდა პროდუქტი. საქართველოს უნდა ვახსენო ამ კონტექსტში, ჩვენთან ხომ საერთოდ კატასტროფული ვითარებაა $4,000 ერთ სულ მოსახლეზე. მაგრამ ჩვენთან ბალტიის ქვეყნების გარდა და საბჭოთა კავშირის ყველა სხვა რესპუბლიკასთან შედარებით უკეთესი მდგომარეობა გვაქვს ბევრ სფეროში და ჩვენ დამოუკიდებლად იმისა, რამდენად უკმაყოფილონი ვართ, ან ვიყავით თქვა წინა ხელისუფლების, ან ვართ დღევანდელი ხელისუფლების უკმაყოფილო, მაინც ვითვლებით დემოკრატიის მხრივ ყოველ შემთხვევაში საბჭოთა კავშირში წინწაწეულ სახელმწიფოდ გულისხმობ 12 რესპუბლიკას და არა ბალტიის სახელმწიფოებს. მოკლედ ჩვენ ჯერაც არა ვართ ბელარუსი, ტაჯიკეთი თუ რუსეთი, მაგრამ მეორე მხრივ არ და ვერ ვართ გაცილებით მნიშვნელოვანი სახელმწიფოები, პოლონეთი, ავსტრია, ფინეთი, ლატვია, ლიეტვა. აი ბელარუსი კი მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე მდიდარია, სწორედ ავტორიტარული სახელმწიფოა და ამიტომაცაა, რომ რიგითმა ბელარუსებმა უკვე ხმამაღლა თქვეს, გავიმეორებ იმ სიტყვას უხაძი და დავამატებ სხვა სიტყვას, ხვაწით, ანუ გეყოს, ანუ კმარა და ისინი მიმართავენ რასაკვირველია ხსენებულ ლუკაშენკოს. მათ თქვეს, რომ აღარ უნდათ არც ლუკაშენკოს კოლხოზი, არც ლუკაშენკოს სავხოზი, აღარ უნდათ ლუკაშენკო არც პუტინთან ერთად და არც პუტინის გარეშე. უნდათ რომ ჩვენ მათ არ ვუწოდებდეთ რუსეთს და რუსებს და მათ სურთ უფრო მკვეთრი ფერი მსოფლიო რუკაზე. მეტი სუვერენიტეტი, უკეთესი ეკონომიკა, ადამიანის უფლებათა დაცვა და ასე შემდეგ. მათ თქვეს რომ აქვთ პოტენციალი დაემსგავსონ ადრე თუ გვიან ცხადია პოლონეთს და არა ჩარჩნენ საბჭოთა კავშირში და პუტინის რუსეთში, რომელიც ავთვისებიანი მეტასტაზივითაა გამჯდარი ბევრგან და განსაკუთრებით ხსენებულ ბელარუსში, მათთან, ანუ ხელისუფლებაში, სასამართლოში, ბიზნესში, აკადემიურ სექტორში, ჯარში, პოლიციაში და ასე შემდეგ. მოკლედ ყველგან არის გამჯდარი ბელარუსში ნამდვილად ხსენებული რუსეთი. კონტექსტმა მოიპოვა ბელარუსის უნივერსიტეტის პროფესორის ოლგა რეპნიკის კომენტარი, რომელსაც ახლა მე უცვლელად შემოგთავაზებ, ცხადია თარგმანი ახლავს. ის ოლგა რეპნიკი გაცილებით უკეთ განმარტავს, რატომ არის გამოსული ხალხი ქუჩაში, რატომ აპროტესტებს ხალხი, რას აპროტესტებს. მოკლედ ოლგა რეპნიკის კომენტარი ახლა ეთერში. ბელარუსში მიმდინარე პროცესები უფრო ევოლუციურია და არა რევოლუციური. ჩვენ ეკონომიკური და პოლიტიკური მოთხოვნებიც გვაქვს, მაგრამ უფრო მეტად ვითხოვთ ჩვენივე სამოქალაქო უფლებების დაცვას. 26 წელია ბელარუსის ლიდერი არის ლუკაშენკო და ეს ფაქტობრივად ნიშნავს იმას, რომ სხვა წარმეული აქვს უფლება იყოს არჩეული. სხვა აბსოლუტურად ყველა გათიშულია პოლიტიკური პროცესებიდან. ამიტომ პროცესი, რომელიც ახლა ბელარუსში მიმდინარეობს, არის გარდაქმნის პროცესი და მისი გამწევი ძალა არის სტუდენტობა, რომელსაც უბრალოდ მობეზრდა
ამ ერთფეროვნებაში ცხოვრება. ამავე დროს უნდა ვთქვა ისიც, რომ რეალურად და სამწუხაროდ საზოგადოებაში არც თუ ცოტაა ისეთი, ვისაც საბჭოთა კავშირი ენატრება და მათ იმპერიული შეგნება, იმპერიული აზროვნება აქვთ. იმ შემთხვევაშიც კი თუ ლუკაშენკო მოიგებს ლოკალურ ბრძოლას, ბელარუსი ისეთი აღარასდროს იქნება, როგორიც იყო. რა გვინდა ჩვენ? მეტი თავისუფლება და მეტი თავისუფლება, მეტი დემოკრატია. ჩვენ გვინდა ეროვნული იდენტობა და ეს რეალური პრობლემაა, რადგან ორენოვნების გათვალისწინებით ბევრს მიაჩნია, რომ რუსული ენა უპირატესია. სწორედ ეს იდენტობა გვაკლია ჩვენ, ნამდვილ და პატრიოტ ბელარუსებს, რომლებსაც გსურს, რომ ვიღოთ მეტად დემოკრატიულნი. კვლავ გავიმეოროთ კითხვა, სრულდება თუ არა საბჭოთა კავშირის დასრულებიდან 30 წლის შემდეგ. სრულდება თუ არა კონკრეტულად ბელარუსში, ან მთლიანად პოსტსაბჭოთა სივრცეში. სულ ზღაფავს თუ არა საბჭოურობა, საბჭოთა კავშირი ამ ტერიტორიაზე. სუსტდება თუ არა რუსეთის გავლენები ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებში. ეს მნიშვნელოვანი კითხვებია, ცხადია პასუხგასაცემია, ყველა კითხვა პასუხგასაცემია, თუმცა დღევანდელობას რომ მიუბრუნდეთ, უშუალოდ და კონკრეტულად ლუკაშენკოს ბედზეც უნდა ვთქვათ ორი სიტყვა. ვის ბედს გაიზიარებს ლუკაშენკო? იანუკოვიჩის, რომელიც რუსეთში გაიქცა, მილოშევიჩის, რომელიც საპატიმროში გულის შეტევით გარდაიცვალა, თუ ჩაუშესკუსი, რომელიც დახვრიტეს. ცხადია, მე პასუხი არ მაქვს ამ კითხვაზე, თუმცა შემიძლია ვთქვა შემდეგი. თუ ლუკაშენკო გააგრძელებს საკუთარი უძლეველობის დემონსტრირებას, აი კალაშნიკოვის სირბილს, მაშინ როცა მინსკის ქუჩებში ასეულ ათასობით დემონსტრანტია, თუ გააგრძელებს მუქარებს და პირდაპირ თუ ირიბად მოიწვევს ოკუპანტ რუსეთს, რომელიც ჩემი აზრით ჯარის შეყვანას სანქციების შიშით ვერც გაბედავს, ლუკაშენკოს, ლუკაშას, ბაჭკას, ესეც უწოდებენ ხოლმე, უარესი და უარესი ბედი ელის. პასიონარული უმცირესობა ბელარუსში მოაწყობს რევოლუციას, რომელიც უკვე დაწყებულია ჩემი აზრით და ეს რევოლუცია გარდაუვალია ადრე თუ გვიან. ეს ბელარუსის თემაც ამოვწურეთ და ბუნებრივად უნდა მივაბათ შემდეგი, უფრო მნიშვნელოვანი ან ჩვენთვის მნიშვნელოვანი თემა. გავიმეოროთ კითხვა, სრულდება თუ არა საბჭოთა კავშირის დასრულებიდან 30 წლის შემდეგ. სრულდება თუ არა მათ შორის საქართველოშიც და რამდენად მომზადებულნი ვხდებით ამ პერიოდს ჩვენ. ხომ არ მოხდება ისე, რომ როდესაც გავეშებული რუსეთი ყუთს მოიქნევს და ის ამას აუცილებლად გააკეთებს თუ დაინახა, რომ მისი გავლენები სუსტდება, ჩვენი დანაკარგები დიდი იქნება ზუსტად ისე, როგორც იყო ნამდვილი საბჭოთა კავშირის დანგრევისას, ანუ 90-იან წლებში. რას ნიშნავს საერთოდ ჩვენი მოუმზადებლობა? კონტექსტის ლოგო ბევრ გასაკეთებელ შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი ლოგოც ადასტურებს იმას, რომ ჩვენ კონტექსტუალურად საუბრობთ ამა თუ იმ თემაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ცხადია მეგაპროექტების განხორციელება, არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ ამ თემაზე და მაგალითად ტრანსკასპიურ გაზსადენზე ან ვისაუბრებთ სხვა მნიშვნელოვან პროექტებზე. მაგრამ პარალელურად არსებობს თემები, რომლებიც აუცილებლადაა განსახილველი და ერთ-ერთია როგორ, რა გზით მივდივართ ნატოსკენ და შევდივართ ნატოსში თუ ეს საერთოდ შესაძლებელია. მით უფრო იმ პირობებში, როცა ჩვენ რეალურად გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები. ეს კითხვა ვიყოთ გულახდილნი ძალზედ ხშირად ისმის, სოციალურ ქსელებში თუ საჯარო დისკუსიებში ჩვენს ვკითხულობთ ამას, კი მაგრამ როგორ უნდა მოხდეს ეს, ამას მუდმივად ვიმეორებთ ამ კითხვას და პასუხიც მე პირადად მოფიქრებული მაქვს. მაგალითად, აი სულ ვამტკიცებ ხოლმე, რომ აი გერმანია გახდა ალიანსის წევრი გასულ საუკუნეში, აღმოსავლეთ გერმანია არ გახდა იმ ხანად, აი ბერლინის კედელია, აღმოსავლეთ გერმანია და გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა ლურჯად შესაბამისად, მაგრამ როდესაც ბერლინის კედელი დაინგრა, აღმოსავლეთ გერმანია ბუნებრივად შეუერთდა დასავლეთ გერმანიას და აღმოსავლეთ გერმანია ავტომატურად გახდა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი. ეს კარგი პასუხია, დამაჯერებელი პასუხია, ჩემი მოგზაურებული აზრითაც, თუმცა შესაძლოა საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის არ არის სრულყოფილი. ალბათ არსებობს სხვა ღიობები, ჭუჭრუტანები, საიდანაც ჩვენ შეგვეძლება ალიანსში შეღწევა და იქ გამაგრება. ერთ-ერთი ასეთი ჭუჭრუტანაა, კვლავ გავიმეორებ ამ სიტყვას, თეორია იმის თაობაზე, რომ საქართველო დე იურე საზღვრებში და ამას ხაზგასმით ვამბობ, უნდა გახდეს ალიანსის წევრი, მაგრამ მეხუთე ცნობილი ფუძემდებლური მუხლი ვაშინგტონის დეკლარაციისა
კოლექტიური თავდაცვის თაობაზე არ გადავრცელდეს დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ანუ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონზე. ამ თეორიის ავტორი არის ექსპერტი ლუკ კოფი. ამ გზა თეორიას ოფიციალურ თბილისში არც უპასუხეს თავის დროზე, რამდენიმე წლის წინ, არ ჩათვალეს რა მიზანშეწონილად. ექსპერტ ლუკ კოფის ოდნავ მოგვიანებით შეუერთდა რანგით მალხზე მაღალი ამჯერად ექსპერტის სტატუსით, რომ სარგებლობს ის პირი, ბატონი რასმუსენი, ნატოს ყოფილი გენერალური მდივანი. თბილისში კი კვლავ დადუმდნენ და არათუ ლუკ კოფის, არამედ რასმუსენსაც არაფერი არ უპასუხეს. რას ნიშნავს ეს? რას და იმას, რომ შესაძლებელია საქართველოს დე იურე საზღვრებში საქართველოს გაწევრიანება მის დე იურე საზღვრებში. ოღონდ ნატოს წევრ სახელმწიფოებს არ უნდა მოვთხოვოთ პირდაპირი ომი რუსეთთან, რომელსაც აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი აქვს ოკუპირებული, დაპყრობილი. არ მოვთხოვოთ ზუსტად ისე, აი მე გერმანია ვახსენე რამდენიმე ხნის წინ, აი კვლავ გერმანიის რუკაა, როგორც დასავლეთ გერმანელები არ სთხოვდნენ თავის დროზე აღმოსავლეთ გერმანიის ძალით შემოერთებას და შესაბამისად ნატოში მიღებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ამას ჩვენ გავაკეთებთ, სამაგიეროდ ჩვენ გარკვეულ უსაფრთხოების ქოლგას მივიღებთ დანარჩენ ტერიტორიებზე. დანარჩენი საქართველოს თავზე უსაფრთხოების ქოლგა იქნება უზრუნველყოფილი. ანუ სხვაგვარად რომ მოვთარგმნოთ, იმ ტერიტორიების უსაფრთხოებას მივიღებთ, რომლებიც რუსეთს ოკუპირებული დღეს და ახლა, აი მარიამობა დღეს, გილოცავთ მარიამობას, ჯერაც არ აქვს ოკუპირებული, ანუ რუსეთს. მაგალითად, არის რაღაც გარკვეული სოფლები, ოკუპაციის ხაზს რომ უწოდებთ. რუსეთს ჯერ არ გადმოუბიჯებია. მაგალითად, აი ხურვალეთია ახლა, ხომ? დათა პაპას სახლი. ეხლა ჩვენთან რუკაზე, ჩემს უკან მონიტორზე. გარკვეულ ტერიტორიებზე აი ეს წითელი წყვეტილი ხაზი როა, აქ აპირებს შემოსვლას, მაგრამ არ შემოსულა რუსეთი. თუ ჩვენ ვიქნებით ნატოს წევრი, ვიქნებოდით 28 აგვისტოს მდგომარეობით ნატოს წევრი, ამ ტერიტორიას ნატო დაიცავდა. ალიანსის წევრი თუ ვიქნებოდით, ჩვენ ამ ტერიტორიებზე შეგვეხებოდა ალიანსის მეხუთე მუხლი და რუსები ვერასოდეს გაბედავდნენ ამას. ეხლა თუ მკითხავთ, შემოვა თუ არა რუსეთი მაგალითად თელავში ან სამტრედიაში, გიპასუხებთ, რომ ალბათ და იმედი არ შემოვა, მაგრამ თუ მკითხავთ, შემოვა თუ არა ხსენებულ ხურვალეთში დამატებით, მე გიპასუხებთ, რომ მაღალი ალბათობით შემოვა და ვერც ერთი ჩვენგანი ვერ დაიცავს, იმიტომ რომ აგრესორი სახელმწიფოა რუსეთი, ყველას მოგეხსენებათ, თითოეულ თქვენგანს მოგეხსენებათ ეს. ხო და სწორედ ამაზეა საუბარი. საუბარია იმაზე, რომ ის ტერიტორიები, რომლებიც მას წაღებული არ აქვს დღეის მდგომარეობით, უნდა დავიცვათ და დავიცვათ ისე, რომ მთელი ქვეყანა იყოს, ითვლებოდეს ალიანსის წევრად და მეხუთე მუხლი არ გადავრცელდეს უკვე ოკუპირებულ ტერიტორიებზე.